Hola Cantineros, თქვენ უყურებთ Roma's Masterclass, სადაც მიმოვიხილავ სხვადასხვა ალკოჰოლურ სასმელებს და აგრეთვე ვამზადებ ტრენდულ და კლასიკურ კოქტეილებს. დღევანდელი ჩვენი სტუმარი კი კუბური რომი ჰავანა კლუბია, რომლის მაგალითზე მარტივად აგიხსნით თუ რის გამზადდება რომი, რომის რამდენი კატეგორია არსებობს და როგორ ამზადებენ კუბაში კუბურ მოხიტოს და მაიტაის. Romi ძლიერი სპირტიანი სასმელია, რომელიც შაქრის ლერწმის გადამუშავების შედეგად მიიღება. Სიტყვა რომის წარმომავლობა კი უცნობია, თუმცა ზოგიერთი მკვლევარის აზრით ის ლათინური სიტყვისგან სახარომ წარმოიშვა, რაც შაქრის ლერწამს ნიშნავს. Romis uamravi saheoba arsebobs da misi tsarmoeba bevriset kveqanashi da kunzulze khortsieldeba rogoritsa Jamaica, Puerto Rico, Brazilia, Mexico, Barbados da ase shemdeg, tumtsa Kubashi tsarmoebuli romi tsnobilia dakhvetsili aromatit da buketit da sauketsot miichneba. Tamsoplioshi tsnobili ertaderti kuboi romi ki Havana Clubia, romelsats dghemde Kubashi atsarmoeben da mis dasamzadeblat kholot 100% it Kubashi tsarmoebul melasas iqeneben. Bourbonis kasvchi dazvelebuli 3 tsliani Havana Clubi ki ziritadat kokteilebshi gamoiqeneba da sorat kuburi mojito gakhlavt Ernest Hemingway saqvareli kokteili romelits Romis bazaze mzardeba. Mis dasamzadeblat ki chven dagvirdeba 1 kovzi shakari. Lime freshi 20 ml. Pitna. Ჩავჭვიკოთ. დავამატოთ 50 მილილიტრი ჰავანა კლუბი. ენულები. სოდიანი წყალი. Gavaformut. Pitnit. Rats sheekheba mukhi romis klassifikatsias, mas ziritad 3 tslis gamaulobashi adzveleben da zogiot sva kveqanashits miaqt ik sadat chedarebit zomieri hava, radgan tropikul mkhareebshi tselitsatshi 10% romi ortkhleba. Აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ჰავანა კლუბის მუქი რომი 7 წლის განმავლობაში კუბის სხულვარე მზის ქვეშ ძველდება და მის დასაძლევებლად გამოყენებული არის ჩივას რეგალის და ჯეიმსონის მუხის კასრები. Რაც შეეხება ალკოჰოლის შემცველობას, აქვს 40 გრადუსი. Სასურველია მივითვათ სუფთა სახით ან გამოვიყენოთ კოქტეილებში და მოამზადოთ ისეთი კოქტეილი, როგორიცაა მაიტაი. მაიტაის მოსამზადებლად გავაციოთ შეიკერი. Ormoz mililitri samtliani Havana Clubi. Kutmeti mililitri Orange Curaçao. Kutmeti mililitri Nuşis siropi. Lime freshi 25 ml. Dava shakerot. დავამატოთ საფქვილი ყინული. ოცი მილილიტრი მუქი
რომი. Şakris natexi. Da ჩვენი მაიტაი მზად არის. Არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ჩემი არხი, რათა არ გამოტოვოთ შემდეგი მასტერკლასები. ჩვენი შემდეგი თემა იქნება ჯიდი. ბიფიტერი. Მე კი დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.